ფესტივალ არდგენს მზრუნველობა მოკლებული ბავშვები სტუმრობდნენ. საგურამოს კოჯისა და ბავშვთა სახლ-სათნოების აღსაზრდელების ფესტივალზე დასწრება მცხეთის, ისანი სამგურისა და ძველი თბილისის რაიონების პროკურატურამ უზრუნველყო. ბავშვებმა ხალხური რეწვის ნიმუშები დაათვალიერეს, საბრძოლო ხელოვნების თეატრალიზებულ სანახაობასა და ფოლკლორული ანსამბლების კონცერტს დაესწრნენ. ხელნაწერთა ინსტიტუტის წარმომადგენლებმა კი აღსაზრდელებს დამწერლობის ნიმუშები დაათვალიერებინეს. პროექტი საზოგადოებრივი პროკურატურა, რომლის ფარგლებშიც ეს ღონისძიება გაიმართა, 2006 წლიდან ხორციელდება. მოვიწვიეთ დღეს რამდენიმე ბავშვთა სახლის უზრუნველობა მოკლებული ბავშვი, დაახლოებით 60 მათგანი, ჩვენი პატარა მეგობრები, ეს არის არაჩვეულებრივი შანსი მათთვის, რომ ერთ პატარა კუთხეში, არაჩვეულებრივ ადგილას, თბილისის ცენტრში, ეთნოგრაფიულ მუზეუმში ნახონ საქართველოს სხვადასხვა კულტურის ნაზავი. მოვედით არდგენის ფესტივალზე, ძალიან ვისიამოვნებთ და ძალიან გამიხარდა, როდესაც ბავშვებს უხარიათ, უფრო კარგია. ეს პატარებისთვის უფრო სასარგებლოა.